დღესაც შევათია საღამოს 10 საათი, რაც ის ნიშნავს, რომ თქვენ უყურებთ ნანუკა ჯოჟოლიანის შოუს და ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მანამდე ვიდრე გადაცემას დავიწყებ, მინდა გაგაცნოთ ჩემი პოზიცია. მე ვფიქრობ, რომ ნარკოტიკების მომხმარებლებს არ უნდა იჭერდნენ არც ადრე, არც ახლა, არც მომავალში. ასე ვფიქრობდი ყოველთვის და არასოდეს ვერიდებოდი საჯაროდ ამ პოზიციის დაფიქსირებას. მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო მათ უნდა მკურნალობდეს, ესეც იმ შემთხვევაში, თუ მათ ამის სურვილი აქვთ, ანუ უნდა არსებობდეს ქვეყანაში სარეაბილიტაციო ცენტრები. მე ვფიქრობ, რომ მარიხუანის მოწევა წარმოუდგენელია იყოს დასჯადი. მე ვფიქრობ, რომ თუ ტურიზმის განვითარებას ვფიქრობთ და უფრო მეტიც ხელისუფლება საკმაოდ თანხებს ხარჯავს მუსიკალური ფესტივალებში, კლუბებიდან, კაფეებიდან ადამიანები მოსაშარდად არ უნდა მიხავდეს და ასევე ხაზგასმით მინდა ვთქვა. არ ვეთანხმები ნარკოტიკების ლეგალიზაციას, ვეთანხმები დეკრიმინალიზაციას, მაგრამ ვფიქრობ, რომ დროა ხელისუფლებას ეყოს გამბედაობა, რაც სხვათა შორის არ იყო წინა ხელისუფლებას და დაიწყოს კონკრეტული ქმედითი ნაბიჯები გადადგმა დეკრიმინალიზაციის თემაზე. და კიდევ ერთი, ბუნებრივია, ჩემთვის რეალიზატორებისთვის ნებისმიერ მკაცრი სასჯელი არის მისაღები, თუმცა აქაც არის განსხვავებები. რა ტიპის ნარკოტიკს ყიდიან ეს რეალიზატორები? მაგრამ ამაზე ვსჯელობ დღეს მთელი გადაცემის განმავლობაში. ახლა რაც შეეხება ამბავს. ვიდეო, რომელმაც სოციალური ქსელი ააფეთქა, საზოგადოება ორ ნაწილად გაყო. ერთი ნაწილი ამბობდა, რომ ეს ერის სირცხვილი იყო და ქართველობა წაგვართვა მიშამეს ხმა. მინდოდა მენახა ამ დროს ამერიკელი ან ვინმე, არ ვიცი, რომელიც იტყოდა, რომ ვიტნი ჰიუსტონმა როდესმე მათი ქვეყანაში არცხვინა ან ღირსეობა დააკარგინა და იყო მეორე ნაწილი, მათ შორის ვიყავი მე, რომელსაც ეს ისტერიკა, რომელმაც ეს ისტერიკა ვერაფრით ვერ გაიგო. მე მინდა მითხრა მიშა მესხს განსაკუთრებული მადლობა, რომ ის ინტერვიუზე დამთანხმდა, ის ახლა სარეაბილიტაციო ცენტრში მკურნალობს და შესაბამისად გაცილებით უფრო მეტად არ ქონდა ჩემი თავი. ამიტომ მადლობა მას იმ ინტერვიუსთვის, რომელიც მოგცა. ხიშა, როგორ ახარ? მიღებიათ. სარეაბილიტაციო ცენტრზე, სადაც მოხდი მოგვიანებით, კითხავ, მაგრამ მომიყევი შენი ამბავი. რა დაგემართა? არა, როგორ დაგემართა? მე რა ვიცი, როგორ რაღაც მოხდა, რა. რა ვიცი, იმის მოყვა შეიძლება მანამდე რა მოხდა. ხო და მე მომივიდა ეს პერედოს რო იძახიან. ანუ იმისი, რა ქვია, ლირიკის და დასალევის რა. აი მაგიმით იმას ქნეს, ანუ აგიმსენი რა გამორეცხები და რაღაცები გამიგედეს. ინტოქსიკაცია. ხო, ინტოქსიკაცია მომივიდა რა. ხო და რა ვიცი, ძალიან ძალიან თან მაგარი გაა ისეთია, მიჭის მაგ თემოზე ლაპარაკი, იმიტომ რომ რა არის ის მომენტ, აი ხალხის აზრი ბევრად ან დიდად არ მაინტერესებს, მომიცნობ როგორი ტიპიცო რა, აი ხალხის აზრი დიდად არ მაინტერესებს, უმე ბავშვების აზრი მაინტერესებს და ახალგაზრდების უფრო რა, იმიტომ რომ უფრო ისინი არიან, ალალები არიან და უფრო რაღაცა ისე რა, გულიდან გამომდინარე იძახიან ხო და აი ამ ბავშვებმა რო ნახეს, ამ ახალგაზრდებმა რო ნახეს, ეს რა ვიცი, ერთის მხრივ კარგია იმ რო არ მომდეთ იმ დგომარებაში. ო რა რო დაინახავ რა, ეგ არის რა, ევროპა ხა მაგითი გასხავდება საქართველოს რა. რითი? რითი რო აი იქ ჩეულებრივად ჩანს რომ მორფინისტი ვინ არის, ვინც ბომჟია მაგალითად რა. აი მე ევროპაში და ამერიკაში სრულიად დაყოფილია ეს სისტემა რა. იმიტომ რომ აი როგორ არის იცი? თუმცა მე ჰაუს დავით ნიჩესტონი არ ყოფილან ბომჟები. არა, ნუ ეხა იმაზე არ ვიძახი ეხა. გამონაკლი შემთხვევებში და ეხა ჰოლივუდში ვიღაც მსახიობებზე არ ვიძახი ეხა, რა და ჩემზე არ ვიძახი ეხა კიდე რომ ეს ბომჟი ვარ მეთქი, მაგრამ სისტემა თვითონ რა, როგორც არის აწყობილი იქ, სადაც არ უნდა ჩახვიდე, ფრანკფურტში ჩადდი თუ გინდა, თუ გინდა ლოს-ანჯელესში ჩადდი. ხო და ხედავ იქ რომ არის ფენები დაყოფილი რა. მე წაკითხული მაგ და დამტკიცებულია რა. ბევრი აი ცნობილი პროფესორი ამტკიცებს რომ შვიდ ყველაზე რთულ დაავადებას მკურნავს რა. ეხა ვიღაცებს გონიათ რომ ერთი პარლამენტარი იყო საქართველოს არ დავასახელებ სახელებ რა, რომ მეუბნება რომ აი ჩემიო მეზობლებიო რა, რამოდენიმეო დააკავო რა. მარიხუანამ დააკავო. მეგრელი დააკავულები იყვნენ, მეთქი ისედაც თქო რა. მარიხუანამ კი დააკავო. არა გეუბნები რა. არა მოჭე, აი ძალიან მითხო რა. არა მოჭე. ხო და გითხე, ხა გავაგზავნებ კიდე რა. ერთი რაღაცა მითხარ გითხა, მოდი. ხო, მითხარ და მაგაზე ვილაპარაკოთ, მაგის წერა ხმოსული. შენი რეაქცია მაინტერესებს, როდესაც ამ ვიდეოს უყურე. ძალიან დავითუნე ბაზარი არ. ვაფშე კომპიუტერი, კომპიუტერი, ვაფშე გამოორთე ტელეფონი.
ფეისბუქში სხვა არ მინდოდა იასნო. ყველაზე მეტად ვისთან შეკრცხვა თუ ვისთან არ ვიცი როგორ ქვია მას გაგიწყდათ როგორ. ანუ რა თქმა უნდა ხა ოჯახის წევრები ბავშვები თქო ბავშვები ყველაზე მეტად ბავშვები. მოზარდები რომლებიც იყურებენ. მოზარდები რომლებიც იყურებენ და რომლებსაც ძალიან უყვარვარ და რომლებიც ბაძავენ თქო ხო? მაგათა ყველაზე ძალიან აი რაღაცა ისე დავიდი. რა საჭყვი მათ? რავი ბოდიშნოვის პირველ რიგში. ხოდა რავი ჯანმრთელ ცხოვრებას რაღაცა ჯანმრთელ ცხოვრებით იცხოვრონ ჯობია რა, იმიტომ რომ მე ძალიან დიდი ხანი ჯანმრთელ ცხოვრებით ცხოვრობდი. მე თვითონ აფეგურს წამოშვი და რაღაცა დღეში აი 15 კილომეტრამდე დავბოდი დაახლოებით რა რო თქვა რა. ხოლო მე რაღაცები არის პრობლემები გაქვს ცხოვრებაში, რაღაცა პრინციპი არსებობს ცხოვრებაში რა. ხოლო მე მაგ რამოდენიმე პრინციპი ცხოვრებაში რა. არ ჩაკუთ რა მშვენიერი. აჰა, ოკეი. რამოდენიმე პრინციპი მაგ რომელიც არასოდეს არ დამეგობრებია რა. ხოლო ვეცდები რომ ესეც იმ პრინციპებს შორის შევიყვანო, რაც არასოდეს არ დამირღვე და რაც არასოდეს არ დავარო. გიცდია როდეს მე აქამდე თავის დანებება? კი, გაქვს მეჯდომინები. და ეტაპები როგორი ყოფილა რა, ამდენად გამოქცეული, მე უკან რა. ჩაულებროთ, ეს ავთიაქური ის ამანიაკობა. ავთიაქის ის. მიგავერეთ ძალიან მორტალი რაღაცა რა. აიცი როგორ არის? ბლაშინი ვინაკ რა რო გაივრი და ხოჭა ორმანეთა თუ რაღაცა დაიწრე უთფა და აი სპონტიროა რა, ეგ არის თორე. წამალდამ თვითონ დამოკიდებულებაში, არ მაქვს პრობლემა, აღარ მაქვს რა. წამალდა დამოკიდებულებაში, აღარ მაქვს პრობლემა მე რა. აი თვითონ აი ეს ტაბლეტებთან დამოკიდებულებაში მაქვს პრობლემა, ეხ. მიშა, როცა გამოსულხარ მაგ მდგომარეობიდან და როცა აი გამომძრო ხარ, უკან მე რაღაცა ბრუნდები ის. რა არის? პრობლემები რა ცხოვრების რა. ეს ხო გამოსავალი არ არის. ეხლა რა არ მიმოცება, ეხლა რაღაცას გეტყვი ხან ანუ პალა და ყველას გასაგები უნდა იყოს და არ მიმოცება ტიპები რომ მოდია და თავი ცხოვრების პრობლემას ყვებია და იმიტომ ყველას პირადი ცხოვრება აქვს და არასოდეს არ უნდა მოყვეს თავისი ცხოვრების პრობლემა და არც ეხლა მეც გამონაკლისი არ ვიქნები და მეც არ მოყვები ეხლა პირად არაფერს არ მოყვები. პირიქით იმას მოყვები რაც უნდა მოხდეს და რაც უნდა გავიზელდეს რა. ხოდა, რა ვიცი, აი დღეიდან კი არა, აი რამოდენიმე დღეა გწევარ რეაბილიტაციის ცენტრში. როგორ ქვია თქვენ რეაბილიტაციის ცენტრი? ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრი. ცენტრი, აი, შეხედე და ხედა მოხატულია. რამდენი ხანი აქ რო წევხარ? შეხედე, ა? რამდენი ხანი აქ რო წევხარ? რამდენი ხანი, უნდა ერთი კვირაა უკვე. რატო გადაწყვეტე აქ მოსვლა, როგორ გადაწყვეტე აქ მოსვლა? აი, მის მერე გადავწყვეტე, რომ რაღაცა ცოტა აზე მოვიდე რა. და საქმეებია გასაკეთებელი მეური რაღაცეები და ფაქტია რომ მდგომარეობაში ვერ ახერხებ მოზარდებს შეხრა. ვერ ვახერხებ. თან რაღაცა ეთყობა ბიჭო, არ ვიცი რა ვიცი. არც ფილმებში არ მეძახენ, ეთყობა მაგის გამო არ მეძახდნენ, არ ვიცი. აუცილებლად მაგის გამო არ გეძახდნენ. არ გეძახდნენ მაგის გამო, მე გეუბნები. ან შურის გამო, არ ვიცი. შურის გამო არა, მაგის გამო. აი შენ რა ფორმაში იქნება, რო იქნება და გეძახო? მართალი რო გითხა ჩემო, კარგო აი და ხედო ხოლმე ძალიან შურს რა. ჯიგარი რო დაგეწევაო, ხო იცი რა თქვამია? აი ეგ მომენტი მოხდა ჩემში რა. მიშა, მანამდე რასაც ხო აგიტომაც გადავწყვეტე აქ დაწოლა რა და მადლობა მინდა გადავხადო. აი ანუ კი ის რა ვიცი. ეკას რა კონცას კიდე ვინ არის? ვინ ხარ? ყველას დიდი მადლობა. მადლობა თქვენ ტელკორპუს. რამდენ ხანში დაგვთავრდება შენი სარეაბილიტაციო კურსი? ჩემი რეაბილიტაციო კურსი დამთავრდება 10 დღეში სადღაცას და მინდა რომ სერიოზულად ჩავერთო კამპანიაში რომელიც იქნება გამიზნული საავთიაქო კომპანიასთან დაკავშირებით რა, იმიტომ რომ არავინ დღემდე არ იცის, აი ხა მოყვები მაშინ რომ ჩემი და ჩემი მეგობრების დაწერილი არის პროგრამა კრაკადილის და იმისი რა ქვია ვინტის წინააღმდეგ, რომელმაც ვაშინგტონში ნომერ პირველი რეფორმად აღიარა საქართველოში. ჩემი აზრით არის მოფიქრებული და ჩემი და ჩემი ისენი რა ქვია
ირაკლი წულაია და მისი ძმა და მეგობრები დამეხმარნენ და დავწერეთ ეს პროგრამა. საფქია ქობემაში რას გულისხმობ? გაიგე რა დავწერეთ, გესმის რა დავწერეთ და 100%-ით გაქრა. 100%-ით მოუკალით რაღაც და მაგითო აღიარა ვაშინგტონმა ნომერ პირველ რეფორმა და დააბრალეს დებილ ჩიკაიძეს. გესმის? გასწობი? აჰა. აღიერავ ჩემი ხა ჩემ. და რო გადაამოწმო და იკითხო. მართლა ჩემი გაკეთებული. აი ეს პონტი. ნომერ პირველ რეფორმად რო გაღიარებ საქართველოს რაღაცას. ტიპი რომელიც პროსტა როჟავ არ. ხო არ მეხებოდა ბავშვები. სად დაწერეთ, სად დაუწერე? ა სადა და კანცელარიაში დავწერეთ, ჩემს და ჩემს მეგობრებს იქ მუშაობდე. დავწერეთ ეს პროგრამა, ზუსტად როგორ და რანაირად და აკვეთილიყო და 100%-ით მოუკალით. ანუ ჭიკაიძემ გაითვალისწინა. და ჭიკაიძეს დააბრალეს. მე ეს პროგრამა. როვითა მანქანა. ხო, მოითო მანქანა რა. მაგრამ დედას ფიცავ, იმიტომ არის რა, როგორ იცი, როგორ რაღაცაცი, რაღაცა რეფორმას რო გადიხარ. 15%, 20%, ხო, ხო იცი შენ თვითონაც, როგორ არის რა, რაღაც პროცენტები და. ჩვენ 100%-ით ისეთი პროგრამა დავწერეთ, რომ 100%-ით გაქრა რა. თუ სხვა ნარკოტიკები გაჩნდა? სხვა ნარკოტიკები, ეს არ ეგენი იყო ისედაც. საფთიაქო ნარკომანის პრობლემაში რას ფიქრობ? ის რომ თავისუფლად იყიდება? რა? ის რომ თავისუფლად იყიდება? თავისუფლად იყიდება კი, რომ ვაფშე უნდა გაქრეს, მაგრამ როგორ სხვანაირად რაღაცნაირად იცი როგორ უნდა გაქრეს? რო რა ვიცი ხა მაშინ ტიპები გახდებიან აი რაღაცა შეიძლება გაგიჟდეს დროჟები და გადმოხდნენ ფანჯრიდან მაგალითად რა რო არსო რა შიშები აქვს რაღაცა რა ამას რო არსო შიში წოს რა შენში რა ადამიანში შიში წოს რა ხო და ის არის რა ქვია ეგრევე რო გააქრო რაღაცა ის უნდა იყოს რა ქვია მაშინ ჩანაცვლებული თერაპია რომელიც არ აქვს ორფინიტი არის ავანტოფი ავანტოფიები ეგ არაღვის აღიარება არ გვინდა რა. არა, როგორ არ არის გეთახარო? არა, უჟარუნდა, არა, არ გვინდა თქვენ თვითონ აღიარება, მაგრამ ავალტყოფები ვართ რა. რაღაცაზე დამოკიდებული რო ხარ, ავალტყოფი ხარ რა. გეთახარები. აი როგორც კიკიბოიანი თქვა აგრესიული ხდება, იგივენაირად მარგოლფინისტიც აგრესიული ხდება თქვა. ხო და მაგას ვიძახ ის ტიპი ვარ, აი ახლა კამერაში ვიყურები, არავიზე ნაკლები ბიჭი, არც მე არა ვარ და არც კიდე 100,000-ობით, 100,000-ობით ვიძახი. კიდე სხვა ბიჭები თქვენ მოგვართ, ან ძმებო რა. და ჩვენ ვართ მისახედები, თავრობის მხრიდან, რომ მოგხედოთ ჩვენ. როგორც სამკურნალოდ. რომ სამკურნალოდ კი არა, დაგვი ჩვენ თვითონაც დაგეხმარებით და ჩვენ თვითონაც დაგიწერთ კიდე პროგრამას. რა არის საჭირო მაგისთვის რა? როგორც მოინდომეთ კეთილინება იყოს მაგისი რა. იმიტომ ნახდათ არავიზე ნაკლები ბიჭები არა ვართ, ძალიან ბევრი და ძალიან მაგარი ბიჭები. მაგრამ ეს პრობლემა, აქ პრობლემები დაავადებულები ვართ, რა ვქნათ ახლა, ხო? რაღაცა მოხდა ცხოვრებაში და დაავადდით რა. და უნდა ისე უნდა მიუდგეს ყველა, რომ რაღაცა ეს მოუკლათ რა, პატარა ქვეყანა და ძალიან ადვილად შეიძლება რეფორმის გატარება. როგორ გითხარით, ეგან ის რეფორმა გავატარეთ მეთქი, აი ძალიან ადვილად შეიძლება იმ რეფორმის გატარება, რომ ჩვენ ვიყოთ ჯანმრთელი ცხოვრებით დაკავებული. და ვაკეთოთ საქმე ერთად. როგორ გონი ამ საჯარო პირობას დადებულს აქ რომ აქ იმ კურნალებ ხა მოგივლიან აქ შინაურად ხარ უკვე მიღებული აღარ დაარღვა საჯარო პირობა და ვეცდები რომ არ დაყვედო. ვეცდები არა მე ხო გითხარი პრინციპები მაქვს მეთქი და ჯერი ამ პრინციპია. აი ეს პრინციპი არის სად დაოთქო ვიძახი რა ეხა ტყუილი არ ტყუილი არასოდეს არ მიტყოს და არ ვიტყუები არასოდეს მე რა. ხო და ვეცდები რომ არ დაარღვა. ფსიქიატრი წავდა გუშინ. და რა თქვა, ნორმალური ხარო ფსიქიატრა? ეგონა თითქოს, ეგონა თაკრო გიჟი ვიყავი, მართლა კუკუშკა ვიყავი და ბოლოს დაველაპარაკე გუგეს არა ნორმალური ხარ. ვიღაცემო დაწერეს რომ ბაბუამის არ წხვეს და ქვეყანას არ წხვეს და შედედა შენო რა იმას ქენი რა ქვია? პრეზიდენტად ამირჩიე. თუ ის რა ქვია? ელჩად ამირჩიეს რა ქვია? თუ რა, აი ქვეყანა ზატო ვარცხი, გამაგებინე უკრაინაში რაღაცა მომივიდა, მე ქვეყანა ზატო ვარცხი რა. ა ბაბუაჩებს ზატო ვარცხი. ჩემი ტრაკით გამიკეთებია, რაც გამიკეთებია, თუ ვინმე სიამოვნებს ჩემი კინო კიდე უყუროს და ჩემი პირადი ცხოვრება კიდე ჩემი პირადი ცხოვრება. და შენი ორგანიზმი კიდევ შენი ორგანიზმი. ჩემი ორგანიზმი. მაგრამ ამ ორგანიზმს თუ უკეთესად მოაქცევი ჯობია. კი. თვითონ იქ რო გიღებდნენ ეგ მომენტი გახსოვს? არ გახსოვს. არ მოჭრ რაღაცები აი ესენი. არ მოჭრი.
აი ესენი რა ქვია, იქ რო გიღებდნენ ეგ მომენტი გახსოვს, გააპროტესტეთ გადაღების მომენტი, თუ შეფერე გახსოვს? არ გავიმოვაზე ესტებია. რატო? ა? რატო არ თქვენ მიიღებთ ხო? რა ვიცი მე რა მე რასაც ეს ადამიანო ვერ ნახე. მე მეძინა. ხო, მაგრამ მე ის კოლებ შენი მეგობარი, მაგას გიხსნი არაფერი არ გა. არა, მე რეგულ გავიყვნე, აღარ გადაუვია. დაგაჯარი მე ეს? არა, რობი. არ ჯარი მარ არის? დეპორტაცია გაგიწევს. არა, დიდი, არა, დიდი მადლობა საელჩოსაც, საელჩო დაგვეხმარა იქ ორი და კიდე ბიჭები, აი ძალიან ბევრი, ვინც არიან უკრაინაში. დიდი მადლობა თითოეულ იმოთი, იმიტომ რომ თავიდან უპატრონო მეგონა თავი საცავონტოფაში რო ვიყავი და მე ის თავარი ექიმი რომ ჩამოვიდა, ვინახა რო ვაფშე რა, რამდენი ტიპი მოვიდა. ერთი 100 კაცი მოსულა თურმე და ყველა ხო ხერ ფულს რო აძრევი და რაღაც ხო იქო ეგეთი ისე. კი, ჯერ ხა მანდარია. ხა, რა და ისა რა ქვია. არა, დიდი მადლობელი ვარ მაგ ხალხის, ვინც გვიპატრონა, მე ვინც მოგხედა და ყურადღება მოგაქცია. და რა ვიცი, საერთოდ ვინც გვერდში დაგვიდგება ეხაც. რაღაცებში იმისი იმათი მადლობელიც ვიქნები. მოდი ბოლონდა კითხონდა და გსო ამასობაში ვიდრე შენი კრიტიკა მიდიოდა გამოძრა სურათი, სადაც შენ რუსებს ეუბნები რომ დაგვეცავია. მითხარი გაბედავა. რაო? გაბედავასთან ერთად რა გინდა და ფოტოში? აა, ვაფშე სიცხო პონტი. დამილიკა, დამილიკა ეხა გეტყვი. იმა რა ქვია? იმიტომ შენ ოკუპაციას ახალ ხელს ხო მაიკა და ისა განდაო სხვა პონტი გაიჭიტა ჩვენო ქართველები გამედაო ვაფშე არაფერში ვაში არის ხო ხო აი დამირეკა ჩემო მეგობარო რომ არის მოსკოვში ხო არაფერში ვაში არა და ის იმაში იყო ვაფშე ოცნებაში ხო ოცნებაში ხო და ისო რა ქვია დამირეკა რომ ჩვენო ქართველები ვიცანტო ემიგრანტებიო გვინდა რომ ისა ფული შევაგროვოთო იმისთვისო რომ დავეხმაროთ იმათ რა ქვია დაზარალებული. აჰა. არა მე გაფატკინდა იმით მუშაობდი. მეგონი იცი რა. კი, ვიცი ნამდვილად. ხო, პირველივე დღიდან იქ ვიყავდი. აი ეგ პოტია გაერთიანება ეგ არის ჩვენი რა, მაგრამ ასწორებს. ხო, აი ის ბიჭები. კი, ნამდვილად გეთახო. აი ეგ არის ჯამთელი და თაობა და რაღაც. და მე ეს სურათი. ხო და გითხრა და ეს თხოვეს, ხო, აი ეს მაგ იმისთვისო რა. ეს გაბედაო ვაფშე არც ვიცი ვინ არის. მე რო დაწერე გაბედავა ისა ეს აი და მე ხوار დავიწყებდი იქიდან რომ ვაი და შემეშალა და ბოდიში და და ფუ და ფე ხო და იყო ეგრე რა რაც მოგიყევი რა არაფერში ვაში არა როგორც მაშინ მომივიდა მოსკოვში პასივა მას კომეთკი ის მაგივრად ფესტივალს მადლობა რომ მინდა და მომეხადა ხო იცი ხიზელი რომ ყოფილიყავი არა არა სხვა რაღაცა მომივიდა გოგო ქვია იცი რა ის რა ქვია მოსკოვსკი გასუდა სწრული ფესტივალი ხა და მაგდენ დამავიწყდა პასივა მოსკოვა თქო გამომივიდა და იმერა შენ ტელეს იმერა რუსეთუ მე მოვაჩე ფხიზელი რომ ყოფილიყავი დაგემართება და არა ხო ფხიზელი რომ ყოფილიყავი ოსკარზე ჩაგეძინება და არა იქ რა ფხიზელი ვიყავი დედას ფიქრი ხო ნუ კარგი ესე იგი სიფხიზლეს ვაწყავით მადლობა ძალიან დიდი მადლობა მადლობა დიდი. მე არ გიყვარ ვარტო. მიშა ესე იგი ვამბობთ რომ ეს ახლა ცოტა მადლობა დიდი. მიშა, ჩემზე დაიხუირეთ რამე გიჟებოთ. მიშა, იცი რა მითხარი? ახლა უფრო ცოტა უფრო სერიოზულად მართლა მინდა რომ თაობას, ახალგაზრდა თაობას, რომელიც გიყურებს ადამიანებს, მოზარდებს უთხრა რა. მინდა ამ ადამიანებს აი მოზარდებს უთხრა რომ ის რაც შენ თავზე გავლილი გაქვს ცუდია, მინდა უთხრა რომ ეს გაკარგინებს დროს, მინდა უთხრა რომ ეს გაკარგინებს საკუთარ თავს. მინდა უთხრა რომ რთულია აქედან გამოსვლა, როგორ გიჭირს, როგორ წვალობ და არ არის ესე მარტო ვიღაცას არ ეგონოს რომ დღეს 300 იზავს და ხვალ კაკედან. რა არის ხა მომისმინე ხა უცებ და ჩამოვაყალიბე ფიგმას რა. არ უნდა გასინჯო ნარკოტიკი პირველ რიგში, მაგი მინდა თქვა და მეტი ხა რა უნდა მოუწოდო ხა. თვითონ ეხა ყველა თავისი არჩევანია ცხოვრებაში და ხო და ძალიან ძნელი ეხა მე რო უთხრა და რაღაცა გაითვალისწინო არ ამგონია რა მაგრამ მე თვითონ მე ვიტყვი რა მე ძალიან წვალობ მთელი ცხოვრება რა ძალიან წვალობ მე თვითონ რა და გიჩვენოთ ჩემს შემსავალ ჩემს აუ არის წვალოთ აი მაგით მინდა დავამთავრო ხო
მადლობა მიშა, ძალიან დიდი მადლობა. მე გისურვებ მალე გამოჯანმრთელებას, მე გისურვებ რეაბილიტაციის კურსის დამთავრებას, რომელიც ვიცი რომ ორ კვირაში მთავრდება, საბოლოო ჯამში და მე გისურვებ რომ მე ყველაფერი მე შენძლო, შეძლო ამობი შენ პრინციპებში შეტანა. ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუზე რომ დამთხთი. იმიტომ რომ ვიცი რომ ახლა აქ გამონაკლისი სახი დაუშვათ ყველაფერი, იმიტომ რომ ვიცი ჯერ კიდე მკურნალობას გადიხარ და ამიტომ. დიდერი მიყენია ხელში. ვაი მე რატო გირტყამდი ამდენი ხანი, ვერ მითხარი? მე აქედან ურახუნებ ხელს. მაგარი ამტანი ყოფილ ხარ, ღმერთო წავედით. ძალიან დიდ მადლობა რომ გიყურეთ, ახლა უკვე საუბარს გავაგრძელებ სტუდიაში. დილის 4 საათი იყო, როდესაც კაფე მოზაიკაში საპატრულო პოლიცია მივიდა და 6 ადამიანი ნარკოტესტირებაზე გადაიყვანა. ადამიანებს დაუდგინეს ნარკოტიკების მომხმარება, ზოგმა უარი თქვა მოშორდაზე, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? ყველაზე საინტერესოა რომ